კოალიცია ქართული ოცნების ფოთისა და ჩხოროწყუს მაჟორიტარმა დეპუტატობის კანდიდატებმა ერთობლივი ბრიფინგი გამართეს მათ ფოთის ყოფილი მერის ვახტანგ ლემონჯავას მუშაობის პერიოდში. საკუთრების ხელყოფის ფაქტებსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტოპარკის დანახლებისთვის გადარიცხულ 1 მილიონ ლარზე ისაუბრეს. ვახტანგ ლემონჯავა ამჟამად ნაციონალური მოძრაობის ჩხოროწყუს მაჟორიტარი კანდიდატია. ბესელიას განცხადებით ავტოფარეხების მფლობელებს მისი შტაბის იურისტები სამართლებრივ დახმარებას დაუწევენ. ქართული ოცნების შტაბი იწყებს იმ 3000-ზე მეტი მოქალაქის უფლებების დაცვაზე მუშაობას, რომელთაც უკანონოდ ფოთის ყოფილმა მერმა დაუნგრია კერძო საკუთრებაში არსებული ქონება, გარაჟები და კომერციული ფართები და ჩვენ ვიწყებთ ამ ფაქტებზე სამართლებრივ რეაგირებას. ფოთი არის სწორედ ნათელი სამწუხაროდ მაგალითი იმისა, რომ ყველაფერი მისი ხელმძღვანელობის პერიოდში აქ სწორედ უკუსვლით იქნა და ყველაფერი რეგრესისკენ იქნა მიმართული. კანონიერად მე მინდა ყველა ნახოს, კანონიერად ჰქონდა დამტკიცებული ავტოფარეხი, რომელიც მეკუთვნოდა პირადად მე ტატო გვილავას ქალაქ ფოთში. 2011 წლის სექტემბერში მოვიდნენ, არავითარი საბუთი არ წარმოუდგენიათ, არავითარი დოკუმენტაცია, ისე დაანგრიეს.